ნიო. 52 ბატალიონის სახელით მინდა მივუსამძიმრო გარდაცვლილი გმირი მეომრების ოჯახებს. ეს უდიდესი დანაკლისია ჩვენთვის და ჩვენი ქვეყნისთვის. აქედან გამომდინარე მინდა აღვნიშნო, რომ მეამბოხეებმა განახორციელეს უდიდესი თავდასხმა ქართული ქვედანაყოფის ბაზაზე, რომელიც მოგერიებული იქნა და მოწინააღმდეგე განადგურებული იქნა ქართველი სამხედროების მიერ. განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო პოლკოვნიკი ახვლედიანის მამაცობა, რომელმაც მაგალითი მიცა ქართველ ჯარისკაცებს და დაეხმარა მოწინააღმდეგის განადგურებაში. ამ დროისათვის 52 ბატალიონი აგრძელებს მასზე დაკისრებული ამოცანის შესრულებას და სრულად ვაკონტროლებთ ოპერაციის რაიონს. პატივს მივაგებ დაღუპულთა ოჯახის წევრებს. ქართველები დიდ როლს ასრულებენ ავღანეთის მისიაში. მე მათთან მყოფილვარ და ამაყი ჩამოვედი. ისინი პროფესიონალები არიან.